ჩვენ ვკარგავთ ადამიანს. ადამიანებს. თაობებს, რომელთაც შეუძლიათ დაგვიცვან და იბრძოლონ ჩვენთვის. ჩვენი უფლებებისთვის. რომელთაც შეუძლიათ შეცვალონ ჩვენი მომავალი უკეთესობისკენ. რომელთაც შეუძლიათ დაგვანახონ ჩვენთვის უხილავი. ჩვენ ვკარგავთ თაობებს ადამიანებისა, რომელთაც სურთ განავითარონ ეს ქვეყანა მომავლისთვის. ჩვენ წირავთ ამ თაობებს დავიწყებისთვის, გულგრილობისთვის, მარტოობისთვის, დამცირებისთვის, წამებისა და სიკვდილისთვისაც კი. ჩვენ ვკლავთ თაობებს, რადგან არ შეგვწევს უნარი დავინახოთ ისინი, როგორც ინდივიდები, ჩვენნაირები, უფრო ხშირად უკეთესები. რადგან არ გვესმის რა არის სიყვარული. რადგან არ გვინდა გამოვიხუროთ სხვისი საძნებლის კარი. რადგან გვეშინია ვაღიაროთ, რომ ისინი ჩვენსავით ღმერთმა შექმნა. დავინახოთ და ვაღიაროთ ერთმანეთი.